პარლამენტის წევრებს გამარჯობა და მისურვებთ წარმატებას. ჩემი ვარაუდით, თუ ჩვენ კრიტერიუმებით იყო შერჩეული, მანამ იყო ინფრასტრუქტურის სამინისტროს შემოწმება, სამინისტრო და ნებისმიერი ინსტიტუცია მისგინავდა ყოველდღიურად გადავიკარგეთ ეს ანზები და იმან გაგვიცხადე მოხერხდეს ქართლის საშენებლება. გამოვამან, ეს ვფიქრობ, რომ იყო კიდევ უფრო ხაზგაუწვევ თან. სპეციალურად განკუთვნილ ადგილზე ქსელი მოაწყოს, როგორც მოგახსენეთ, ორ რეგიონშიც ზინდაუძიოთ და დავუძრათ პროექტებს. სადგური უნდა აშენებული იყო. ჩვენი მიზანი არის მოსახლეობას შეუქმნათ ეკოლოგიურად სუფთა ჯანსაღი გარემო. ამ მიმართულებით გვაქვს კომპლექსური სისტემა და ვმუშაობთ. ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის მყარი ნარჩენების მართვა ქვეყანაში. დღეს ამაზით მივყოფავდეთ იმერეთის რეგიონში, სადაც საკმაოდ რთული სიტუაციაა და მუნიციპალიტეტების მერებთან, რეგიონის ხელმძღვანელებთან, პარლამენტარებთან ერთად მუშაობთ, რომ მივიღოთ გადაწყვეტილება, მოიძიოს ადგილი, სადაც შეიძლება მოეწყოს ნარჩენების განთავსების ობიექტი. და მე ვფიქრობ, ასეთი ინტენსიური მუშაობით, ყველა ჩართულებით, მოსახლეობასთან შეთანხმებით საბოლოოდ მივიღოთ პოზიტიური გადაწყვეტილება ამის. რეგიონალური განვითარების სამინისტრო აქტიურად იქნება ჩართული სხვა სამინისტროებთან მუშაობის პროცესში, რათა მუნიციპალიტეტების სახელმწიფო რწმუნებულის შესაბამისი სამსახურების ჩართულობით მოხდეს ლოკაციების, რაც შეიძლება დროულად შერჩევა სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაციის დამუშავება, მოსახლეობამდე ამის დროულად მიტანა და დროით გასწვალისწინებულ ვადებში მოხდეს კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება, რათა ხელი შეუწყოს რეგიონულმა განვითარების სამინისტრომ ჩვენი პარტნიორი სამინისტროების მიერ დაგეგმილი გეგმის შემუშავებას.